რადაცემის მესამე ნაწილში გვექნება კლიპის პრემიერა. კლიპი რომელიც უკავშირდება სვანეთს და მეფიქრობ რაც არ უნდა ზედმეტად და მეტად გადავიღოთ სვანეთზე მომხიბვლელი კადრების კოლაჟი იქნება თუ ეს თემატური კლიპები არასდროს იქნება ზედმეტი რადგან სვანეთს ყოველთვის ყველაფერი უხდება წლის ნებისმიერ სეზონზე. არაჩვეულებრივი კლიპი გადაიღეს პროექტ სვანეთის ფარგლებში ამ ადამიანებმა რომლებიც ჩვენ ახლა სტუდიაში შემოგვერთდნენ სტუმრად წარუადგენთ ჩვენ სტუმრებს მათე ჩამგელიანი გახლავთ მომღერალი ხოლო ზურა ვასაძე გახლავთ ამ პროექტის ერთ-ერთი ავტორი და კლიპის თანა რეჟისორი. Თუ რა კლიპზე არის საუბარი, ამ ყველაფერს ძალიან მალე ჩვენ ნახავთ და ასევე შევეხებით სოფელ ხალდეს თემას, ხალდე რომელიც არის განსაკუთრებული ნაწილი, მე ვფიქრობ სვანეთის, რომელიც არის ნამდვილი მაგალითი ხალხის ერთიანობის, რაღაც დაუდგრომელი სულის, რომელიც სვანებში და ზოგადად ქართველებში არის. ამ საკითხს განვავრცობთ ცოტა ხანში, მაგრამ მანამდე ვთქვა თუ რატო დაინტერესდა ეს ძვირფასი ხალხი სვანეთით და რა პროექტის ფარგლებში გაკეთდა ეს ყველაფერი. მოგესალმებით და გისმენთ. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. Თვითონ კლიპის იდეა, ვიდეო რგოლის იდეა დაიბადა სიმღერის შექმნიდან, ანუ სიმღერის შინაარსიდან გამომდინარე. Და აქედან ეს იდეა სულ მაწუხებდა, რომ სვანეთისთვის ეს სიმღერა უფრო ფართო საზოგადოება სვანეთის ვიდეო რგოლთან ერთად ეხილა. Და ამ იდეით მივედი მესტიის მერთან, ბატონ კაპიტონ ჟორჟოლიანთან. Რომელმაც მხარი დაუჭირა ამ იდეას, ისთვისაც დიდ მადლობას უხდი. Და მე შემდეგ პროექტი წარვადგინე და ტენდერის სახით დაფინანსდა ეს პროექტი. Და სიმღერა გადაიქცა უკვე ვიდეოკლიპად. ვიდეოკლიპად გადაიქცა და ნუ მინდა აღნიშნო ამ პროექტში, ვინც დახმარება გამიწია იქ კულტურის სამსახურს, მესტიის მუნიციპალიტეტის სატენდერო სამსახურს, ფინანსურ სამსახურს მუშაობის დროს მადლობას უხდი სუყელას. სვანეთი არის უზარმაზარი, თავისი შინაარსითაც და ტენდერ ყველაფერი ამ კლიპში. Maximalurat შევესადეთ სერვიზები, ჩაგვედოთ სვანეთის სერვიზები, ხედები და ნუ მე გთავაზობთ იმისთვის რომ გავიკოთ არის თუ არა მაქსიმალურად ყველაფერი ამ კლიპში, ვნახოთ ეს კლიპი და მე გავაზობთ. მე გავაზობთ. ერთი ფრაგმენტი შეგვიძლია ეთერში პრემიერის სახით ვაჩვენოთ. ძალიან სასიამოვნო იქნება. Arăzdros are zedmeti svanetis nahua, tundac mazda simgheris mosmena. Zura, tkuen gvitkharit ratom aris tsamotsauli sopeli khalde am klipshi, upro metad ratom aris natmobili mas uradgeba da ra ideis matarebeli aris es chanapi. Davitsqep ikedan ro pirlevat rodesats chvens productions ase ro vtkvat daukavshirda mate, es megobruli garemodan.
იყო ეს სიმღერა რომ მოვისმინეთ, იდეა იყო ესეთი რომ მაქსიმალურად პოპულარიზაცია მოგვეხდინა ვიზუალურად რა სვანეთის და ასევე შინაარსობრივად შემდეგ უკვე ამას დაემატა ხალდეს იდეა თვითონ მერის სურვილიც იყო რომ იქნებ რაღაც აქცენტი გავაკეთოთ კონკრეტულად ამ სოფელზე და შემდეგ ისტორიიდან გამომდინარე ნუ რა სირთულეც აქ ამ სოფელს გადატანილი თავის დროს და იქ აღურ მოსახლეობას ვინც არის ის ვინც არის ის გთხოვთ აუცილებლად ნახეთ ინტერნეტში ბევრი ინფორმაცია დებს ამაზე და მადგმირობაზე იმ დროინდელ ხორი სიტყვით შეგვიძლია ვთქვათ რომ ეს არის მაგალითი ხალხმა როგორ დაიწყო სოფელი სოფელი რუსული იმპერიალიზმისაგან რუსული იმპერიალიზმისაგან და შემდეგ ესეთი პრეცედენტი მოხდა რომ ახ უკვე ახალთაობაში ნელ-ნელა დაიწყო მოსახლეობამ დაბრუნება ანუ იმ თაობის თამომავლებმა ასე შეიძლება დაერქვას და ჩვენს აი კლიპში ნარსიდან გამომდინარე სვანი ადამიანი ბატონი მათე დადის სვანეთში სხვადასხვა კუთხეებში ტკბება ეძებს მუზებს სიმღერის ტექსტს წერს ნაჩვენებია და ანუ ის იდეა რაც შთაგონება მიიღო სვანეთისგან ბოლოს თავდება იმით რომ აი მიტოვებულ სახში ოდესღაც მიტოვებულ სახში თავისი შვილი ბრუნდება და ეს ერთგვარი მესიჯია რა კი სხვადასხვაგან აი მართლა დამეთახმება რაღაცა ტურისტული წერტილები გაჩნდა კი ხალდეს სასტუმროც შარშენ და კი რაღაც ხაზია სასიარულო ტურისტებისთვის არის დაბრუნებული უკვე ხალდეში მე როგორც ვიცი და რაღაც სასიამოვნო იყო იმათი დახვედრა გადაგვიწეს. ხო, ძალიან მოკლედ რო თქვა იმან გაყვანა, ვიცი რა მაინც ვიტყვი, ეს ხალდეში როცა ყუმბარებით ვერ დაანგრეს კოშკები, შემდეგ ძირიანად მოთხარეს და აი ეს წაქცეული კოშკები თითქოს საქართველოს სიმბოლოა, რომ მისი დაანგრევა შეუძლებელია და აი ამიტომ მართლა ძალიან მნიშვნელოვანი იყო ამ კლიპში ხალდეს ასე გაჩენა. მე კიდე ძალიან მომწონს ეს იდეა, რომ პოპულარიზაცია გაუწიოს ახალგაზრდების დაბრუნებას საკუთარ მიწა-წყალზე, საკუთარ მნიშვნელოვანს და ასევე მიგრანტებსაც რაღაცა ერთგვარი სასიყვარულო მესიჯი გაუგზავნეთ, რომ აი ეს თქვენია, ეს მიწა და ვისაც საშუალება გაქვთ დაბრუნდეთ, თუნდაც ელემენტარულად აი სახი აშენდეს და დაიკეტოს და ვიცით რომ სახში დაბრუნდებით, ესეც უკვე ერთგვარი წინსვლაა. გარდა დაბრუნებისა ალბათ ნუ აი აღნიშნეთ თქვენს რომ უნიშნელოვანესია ტურისტული თვალსაზრისით იქნება ეს ადგილობრივი ტურისტი რომელიც სულ არ არის ნამყოფი. მე ხალდეში მაგალითად არ ვარ ნამყოფი, სვანეთში ვარ. რამდენჯერმე, მაგრამ ხალდეში არ ვარ ნამყოფი და ხო ნამდვილად არის აი ესეთი კლიპები იმის მოტივაციაზე რომ აუ რა მაგარი ადგილი გქონია და მოდი წავიდეთ ნახოთ და მითუმეტეს ახალგაზრდები. სხვათაშორის იგეთი ახალგაზრდა ბიჭი იყო ჩამოსული ნუ წინაპრეში თამომავალი რა რომელმაც დაიწყო თავისი ხელით აღშენება ამ ყველაფრის და რაღაცა ისტორიულ პატარა მანიშნებლებს აკეთებს ტურისტებისთვის ინგლისურ ენაზე რომ აი მოსულმა შემთხვევით თუნდაც ჩავლულმა ტურისტმა რომ ეს ისტორია იქვე წაიკითხოს აი რა მოხდა აქ რა ეს ერთგვარი კიდევ ერთი პოპულარიზაცია ამ ისტორიის რა ძალიან საინტერესო პროექტი წარმატებით ისიც შეიძლება მოკლედ შევეხები მე ამ საქმიანობასთან მთავარი საქმიანობა ჩემი არის მესაზღვრე ვარ და ძალიან ხელს მიწყობენ მსგავს საქმიანობაში შინაგან საქმეთა სამინისტროს სასაზღვრო დეპარტამენტი და მადლობა მინდა გადავუხადო ხელშეწყობისთვის რა მესაზღვრეები ჩვენი თქვენ კი მადლობა საქართველოს მესაზღვრეობისთვის ყველაზე საამაყო საქმეა ჯარისკაცებად დგას ჩვენი ქვეყნის საზღვრები